ერი და ბერი ღაღადებს, შევართო ერი რჩეული. ლამაზი კარგით გვიანი, ყველასგან გამორჩეული. წარსული გასაოცარი, აძმხოში წუწუნს ჩვეული. რაც აქ სურს იმას ვაკეთებ, წესებს ვართ გადაჩვეული. გვიგვარს მაჭამა ქეიფი, საღამო ქცეული. თუ ვინმე უქნარა იყო დღეს ყველა მღლებად ქცეული. ქურდები ავაზაკები მოძღვრებად გადაქცეული. ნეტაურა ბედი გვეწევა საქცეულ თუ დაქცეული. რაც მთავარი არც მენისკენ ჩვენა გვაქვს სულ სხვა გზებიო. ხატებს და წმინდა სამოსელს თახვანსემ თუ გვეძლებიო. განსაქურნავად ფაჩუჩებს გვაძლევენ ცმიდანებიო. განსაკუთრებით გვიტაცებს გარდაცვლილ გვამთაძლებიო. გვიგვარს მაჭამა ქეიფი, საღამო ქცეული. თუ ვინმე უქნარა იყო დღეს ყველა მბულებად ქცეული. ქურდები ავაზაკები მოძღვრებად გადაქცეული. ნეტაურა ბედი გვეწევა საქცეულ თუ დაქცეული. მიწა ქართული ნაკურთხი წყლები ქვიშები ქებიო. ბუნება ულამაზესი ზღვები ვაკე და მთებიო. თურმე რჩეულნი ვყოფილვართ მომესმა ეს ამბებიო. ხალხი ვართ გასაოცარი მხოლოდ გვაქვს ლიაფთებიო. გვიყვარს მაჭამა ქეიფი, საღამო ქცეული. თუ ვინმე უქნარა იყო დღეს ყველა მღულებად ქცეული. ქურდები ავაზაკები მოძღვრებად გადაქცეული. ნეტაურა ბედი გვეწეულ ძაქცეულ თუ დაქცეული. ანბანი უნიკალური, შემქმნელი დიდი გონია. ქართულ ენაზე კავშირი სხვა პლანეტებთან გქონია. ისეთ რამეებს ვიბრალებთ სხვა ერებს რომ არ ქონია. ერს განქურნებად გჭირდება, ვფიქრობ და ასე მგონია. გვიგვარს მაქამა ქეიფი, საღამო ქცეული. ხატები მღვდლები ცრურწმენა თუვილბად გადაქცეული. გამივაკითხეთ ბიბლიას თარ უნდა ქცეული. საქცემლებს ვექნებათ ურთხელად გადაქცეული. შევცვალო დღით და ნათელი, საღამო ბინდად ქცეული. ხატები უკლები ცრურწმენა ქუმივა დავეთ ჩეული. დამივაკითხეთ ბიბლიას თა როც ერთ უნდა ქცეული. საქცემლებს ვეთლებათ ურთხელად გადაქცეული. შევცვალო დღით და ნათელით, საღამო ბინდად ქცეული. ხატები ბუდლები ცრურწმენა თუ მივადოვეთ ჩეული. გამივაკითხეთ ბიბლიას თა როც ერთ უნდა ქცეული. აღწევად საღამო ქლებებ ოთხლებად გაგაქცეული.